რა ადგილია ეს? რატომ ცხელა ასე ძალიან აქ? არავის სჯეროდა რომ ეგ გმირი ვიყავი. მაგრამ რა ვქნა? ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, თუ რა მისიას შევასრულებ ახლა ამ ადგილას. რა უცნაური ხვრელი რა არის ეს? მაინტერესებს, რატომ არის ეს პორტალი ასე ძალიან საინტერესო? არ დავუშვებ იმას, როგორც ადრე, მტერი ძალიან ადვილად უნდა მოვკლა. რატომ უნდა იხედი ალო ამ ჯოჯოხეთურ ადგილას? იმუნიტეტი გააქვს. ის ჩვეულებრივ ადამიანს გავს. ეს საქმე ძალიან მალე უნდა დავასრულო როგორც ადრე. რა? მოიცა ერთი წუთი. გმირი ხარ თუ რამე მსგავსი? აქ ლაპარაკის დრო არ მაქვს. თუ ძლიერი ხარ მაჩვენე შენი ძალა. ყრუ ხარ? მე უბრალოდ გეკითხები, ისეთივე გმირი ხარ როგორც მე? საკმარისია, ბევრს ნუ საუბრობ. რას აკეთებს? გამოდის, რომ კარგად ახერხებ ჩემი შეტევების აცილებას. მაგრამ როგორ მოხვდი აქ? ახლახანს გამომგზავნეს აქ მიზეზის ცოდნის გარეშე. რომ გიყურებ, ნორმალური ადამიანისთვის ძალიან ძლიერი ჩახარ. გმირი ხარ? დრო არ მაქვს, წავედი. გმირი? შეიძლება ეს იყოს ფარული ორგანიზაციიდან, რომელიც თავის თავს გმირს უწოდებს. ის ახლა საიდუმლო მისიაზე უნდა იყოს. მონადირეებთან შედარებით, რომლებიც მხოლოდ ნადირობაზე არიან ორიენტირებულნი. ახსდე ქით. რა? სერიოზულად? იასნა, სერიოზულად, ბრატ. პირველად ვნახე ასეთი დათვები. მეგონა რომ არ არსებობდნენ. საიდან მოვიდნენ? კიდევ ბევრია. თითქოს და არც მთავრდება. მეგონა რომ ისიც გმირი იყო, მაგრამ სხვა გმირს დაესხა თავს. ვინ არის სინამდვილეში? მაგრამ კარგია, აქ მეგობრები მყავს. მისი გარეგნობაც ძალიან უცნაურია, მისი ძალა კი ძალიან ძლიერი. მართლა ასეთი ძლიერია? მისი ძლიერი მხარეებიდან გამომდინარე, ის ძალიან ძლიერ ადამიანს ჰგავს. თუ ეს დათვები ასე კვლავ გამოჩნდებიან, თავისუფალი დრო აღარ მექნება და შეიძლება ფასდაკლებაც გამომრჩეს. გააგრძელეთ. სულ ესაა, მხოლოდ დარტყმებს იყენებს, როგორც თავის საფირმო ილეთს. ღმერთს მადლობა თუ აღარ გამოჩნდება. როდის გამოჩნდი ჩემს წინ? რა ხმაურიანი ხარ? რა? დათვის ბოსიც კი ერთი დარტყმით დაამარცხა. ვინ არის ეს ადამიანი? ჰეი, ყველას ვცემ, ვინც ჩემ დაგვიანებას შეეცდება. შენი გარეგნობიდან გამომდინარე, ალბათ მიჩოული ხარ ხალხში თავის გამოჩენას. ძალა არ არის თავის გამოჩენა. დიდი ძალა დიდ პასუხისმგებლობას მოჰყვება. მუშტის ჩვეულებრივი მობრუნება. ყველაფერი ერთ დარტყმაში დაიკარგა. შენ რატომ ავლენ შენ ძალას? სულელი ხარ? შეიძლება უბრალოდ ამიხსნათ სად ვართ ახლა მე და შენ. სამწუხაროდ შეიძლება ამაყი გახდეს მას შემდეგ რაც თავისი ძალა მაჩვენა. ესე ჯიუტია. საბოლოოდ ვიპოვეთ ძლიერი ადამიანი. უბრალოდ მაინტერესებს რამდენად ძლიერი ხარ და ვინ ხარ სინამდვილეში. დავრწმუნდები რამდენად ძლიერი ხარ. ახსდე.